Dă-i credi la pozitivit. Piki Sati, Radio Erce. FM, Asurida Otri. Tilam shudu visam ego prebo, moge samlo bit algiden FM Asurida Otri, da movida droi miserom visa ubrot molash kreta klubis shesakhe, promelis tbilis sakhamtipo universitetchi gakhlaut dapuznebuli, chveni gadatsemi stumrebi gakhlaut. Zore dapuznebulebi Salome Kobakhidze da Vaja Kuduhashvili, didi madloba tkven mobtsanebistvis da imistvis rom igebt monatsileobas chvens gadatsemashi da chvens smenels autsileblat unda gavatsnot is specifika, romelis aqs lashkrobas da qveloperi is rats lashkrobas ukavshirdeba smenelsats rasakvirvelia sheuzlia ro dagvikavshirdes 2 40 9 1 2 2 2 9 2 2 2 რა არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრები და საკუთარი მარშრუტებით შემოგთავაზოს და თუ ყოფილა ლაშქრობაში, რამდენად სიამოვნო პროცესია ეს ყველაფერი მათთვის, ველოდებით თქვენ ზარებს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მოდით ვისაუბროთ უპირველეს ყოვლისა იმის შესახებ, როდის შეიქმნა ეს კლუბი და რამდენად პოპულარულია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მსმენელს. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში თქვენ მოწვევისათვის. საკმაოდ აქტუალური თემაა დღესდღეობით ეს თემა ახალგაზრდებში და ჩვენ ვთქვით, რომ კიდევ უფრო აქტუალური გავხადოთ ჩვენს უნივერსიტეტში. მოგეხსენებათ, საქართველოს ყველაზე დიდი უნივერსიტეტია TSEO, 22000 სტუდენტი თვლის და საკმაოდ ასათვისებელია ეს კატეგორია სტუდენტების და რეალურად დიდ მონაცემს ჯერ კიდევ არ იცის რა არის ლაშქრობა. ჩვენ ვართ ის ხალხი, ვინც გამოსადა უკვე ხილი, ვინც უკვე მოიწამლა ამით, ვინც დამოკიდებული გახდა რაღაც კუთხით ამ სახეობაზე, ასე ვთქვათ. და გვინდა რომ გავუზიაროთ ეს ამონება სტუდენტებს და სტუდენტური ცხოვრება გავხადოთ კიდევ უფრო მრავალფეროვანი ვიდრე არის. უკვე მეორე წელია რაც ფუნქციონირებს კლუბი და თანდათან ვსდით. გვინდა რომ არსებული წევრები ავუმაღლოთ კვალიფიკაცია, ავითვისოთ ახალი ტერიტორიები, სტუდენტები და მოარგოთ ეს ლაშქრობები TSEO-ს. მოარგოთ TSEO-ს და სტუდენტის ჯიბესაც. კი ბატონო, აი რადიო ერთი წერტილი ჯეზე ჩვენი მსმენელი ნახულობს ახლა იმ ფოტოებს, რომლებიც ლაშქრობის დროს არის სხვადასხვა დროს გადაღებული. ძალიან საინტერესოა მარშრუტები როგორ იგეგმება. წინასწარ მიდიხართ იმ ადგილებში ნახულობთ, სადრა შეიძლება ნახოთ, თუ აი ესე ექსპრომტად იქ ბები ჯგუფი და მიდიხართ რომელიმე კონკრეტული ადგილის დასალაშქრად. პირველ რიგში გამარჯობა და მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში ვიკრიბებით კლუბის წევრები. ყოველას გვაქვს შემოთავაზებული ჩვენი ვარიანტი, ანუ სად შეიძლება წავიდეთ, სად შეიძლება გავაკეთოთ გასვლა. აქედან ვირჩევთ საუკეთესოს, შემდეგ გეგმავთ ტურს. შემდეგ უკვე ვაკეთებთ ივენს იმის მიხედვით, რამდენ ადამიანს სურს წამოსვლა. შემდეგ ქირაობთ ტრანსპორტს, აღჭურვილობას მათთვის ვისაც არ აქვს და მაქსიმალურად ორგანიზებულად ვაკეთებთ ყველაფერს. ლაშქრობაში უნდა გავითვალისწინოთ არა მარტო ტანსაცმელი, საძილეტო მარა და დასაძინებელი კარავი, არამედ უნდა გავითვალისწინოთ ამინდიც. ამინდან შეიძლება ძალიან ბევრი რამ შეცვალოს და უნდა ვიყოთ მაქსიმალურად ორგანიზებული. ამიტომ ესე სპონტანურად გასვლას არასოდეს არ ვაკეთებთ. წინასწარ გეგმავთ სრულიად 100% ვცდილობთ ყველა დეტალი გავითვალისწინოთ, რომ რაიმე პრობლემა არ შეგვექნას იქ და ვინმე არ დაგვიზიანდეს, იმიტომ რომ ხშირად შეიძლება რაღაც ხიფათი ელოდოს ადამიანს იმ გზებზე სიარულისას მაგალითად და ამიტომ ვცდილობთ გავითვალისწინოთ. აი ხიფათი რო ახსენეთ, ეს უსაფრთხოების საკითხები ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია და თვითონ ეს ინფრასტრუქტურა დღეს რამდენად გიწყობთ ხელს, რომ მოიაროთ მთელი საქართველო. დიახ, ეტაპობრივად მთლიან საქართველოს ყველა წერტილის მარკირება ხდება მოლაშქრეთა ეროვნული ფედერაციის მიერ, რომ არ მოხდეს ისეთი შემთხვევები, ან ვინმეს დაკარგვა და ასე შემდეგ. მთელი ტერიტორია არის მარკირებული, როდესაც ვირჩევთ რაიმე მარშრუტს იქ გვაქვს, ჩვენ წინასწარ ვიცით ზუსტად, ანუ რა მანძილი უნდა გავიაროთ, როგორ უნდა ვიაროთ, რომელი გზით უნდა ვიაროთ და ასე შემდეგ. ამიტომ უსაფრთხოების საკითხი ძირითადად გადაწყვეტილია. ანუ თქვენ ინფორმაციას ტოვებთ, როგორი მარშრუტით აპირებთ, ვთქვათ, იგივე რაღაც შემთხვევისთვის, როგორი მარშრუტით აპირებთ სიარულს? თუ შეიძლება რომ ვთქვათ ისეთი მიმართულებები აირჩიოთ შემდეგ რომ გადავხვიოთ, ანუ ეს მარშრუტი წინასწარ დგება აქედან ამ წერტილიდან ამ წერტილამდე, აი ეს ზუსტად წინასწარ დგება და მაგისტრის ყავს ინსტრუქტორები. 6-დან 10 ადამიანამდე ვაბარებთ ერთ ინსტრუქტორს, ყველანი ვდგებით ხაში, რომ არავინ არ დაგვეკარგოს და ბოლოს ყავს ჩამკეტი,
ჩამკეც საერთოდ არავინ არ უნდა გამორჩეს და ყველა ინსტრუქტორს ინსტრუქტორი ვალდებულია იმ ადამიანების ჯანმრთელობაზე და იმ ადამიანების ასე ვთქვათ უსაფრთხოებაზე, ვინც მას ყავს ჩაბარება. აი, ჯანმრთელობა ახსენეთ და რამე კვლევა არის საჭირო, სანამ ფიზიკური დატვირთვა თუ არის ალბათ სერიოზული, ხო, ეს მოგზაურობა და რამე ან ცნობა ან ფინსი მდგომარეობა ალბათ შესასწავლია. ანუ ბევრი თვითონ არის პასუხისგებელი, აი როგორ ხდება. ბევრი მარიც ის ზოგადად ლაშქრობა როგორ განაცხოვოს იგივე ალპინიადისგან ან მსგავსი სპორტის სახეობისგან. ალპინია და გულისხმობს მწერლობის დაპყრობას. ლაშქრობაში ისეთი დატვირთვა არ არის, შესაბამისად არნაირი ჯანმრთელობის ცნობა არ გვჭირდება. როცა უფრთხილდებით ჯანმრთელობას, გულისხმობთ რომ ანუ ვაფრთხილებთ ყველა შესაძლო შემთხვევის შესახებ, იგივე ამინდის შესახებ, რომ არ მოხდეს ისე რომ ცივამინში ან წვიმიან ამინში წამოვიდეს საწუმრის გარეშე, ამ შემთხვევაში შეიძლება ჯანმრთელობის პრობლემები შეიქმნას. ასევე არ გვინდა როცა ან გადავღალოთ სტუდენტები, ანუ ვაკონტროლებთ ჩანთის წონას და ანუ ეს ყველაფერი უკვე საკმაოდ რო უსაფრთხოება მაქსიმალურად იყოს დაცული. და ყველაზე დიდი ხანი რამდენ ხნია, რამდენ დღიანი შეიძლება იყოს ეს ლაშქრობა? შეიძლება 100 დღეზე მეტი იყოს, მაგრამ ჩვენ 2 დღიანს ვაკეთებთ. კი, ალბათ ერთადად ჩაბატკვირას ემთხვევა, როდესაც ყველა ისინი სტუდენტები. საინტერესოა რა ტერიტორიებზე დადიხართ? ეს არის თბილისთან ახლოს თუ უფრო ვთქვათ შორს წასულ ხართ? ჩვენ მაგალითად მე და ვაჟა საქართველოს ნებისმიერ წერტილში დავდივართ, მაგრამ კლუბის გასვლას როდესაც ვაკეთებთ ოფიციალურს ვცდილობთ რომ ძალიან შორს არ წავიყვანოთ. სტუდენტები ახლა მიყავს მაგალითად ქართლში. ქართლიდან უკვე სოფელ ტბიში ჩამოვალ და იქიდან 6 კილომეტრში დავბანაკდებით. შემდეგ იქ გუდარეხში ვაპირებთ გასვლას. შემდეგ იქ ნახავთ მონასტერს, დაუბრუნდებით საბანაკე ადგილზე, იქ უკვე გვექნება რაღაც თამაშები, შეჯიბრებები და შემდეგ საღამოს კოცონთან უფრო ახლოს გავიცნობთ ერთმანეთს და დაუახლოვდებით, ასე ვთქვათ, შევაყარებთ სტუდენტებს ლაშქრობას და აქტიურ ცხოვრების წესს. თუ არ ვწდები გიურზა დავინახე კაცო. კი, ეს ფოტოში. ეს კაფეში ალბათ. არა, ბირთვისში ვიყავით. კარტში, ქვემო კარტში. კარტში, ამაში გიურზა არ იქნებოდა. გარდა იმისა, რომ ლაშქრობა ეს არის ბუნებაში გასვლა, თქვენ უკვე რადგან მონასტერი აღნიშნეთ და გარკვეული ინფორმაციის მეწოდება, შემეცნებით მხარესთანაც არის დაკავშირებული. ეს ინფორმაცია ამ ლაშქრობაში მონაწილე ადამიანებს თქვენაც ვთქვით, თუ თქვათ არის ადამიანი, რომელიც აი ამ ისტორიულ ძეგლებზე აწვდის ინფორმაციას. ინსტრუქტორების გარდა კიდევ ვინც გეხმარებათ საგანმანათლებლო პროცესებში? ჩვენ საკმარისი ინფორმაცია გვაქვს მათგილებს, სადაც მივდივართ. ძირითადად ჩვენ ვახდენთ ხოლმე სტუდენტების ინფორმირებას, თუმცა გარდა იმისა, რომ კულტურულ ძეგლებს ეცნობიან სტუდენტები, აქვს კიდევ ბევრი პლუსი თესევს მოლაშქრეთა კლუბს სხვა კლუბებთან შედარებით. ნუ პირველ რიგში არის ის, რომ როცა სტუდენტი მოდის, მას არ ხვდება უცხო სახეები, ძირითადად არიან ერთი უნივერსიტეტის, შეიძლება სხვადასხვა ფაკულტეტის ადამიანები, ანუ იცნობენ საკუთარ უნივერსიტეტის სტუდენტებს. ეს ბევრად უფრო ამარტივებს კომუნიკაციას და ან ძალიან დიდი პლუსი რაც აქვს, ის არის რომ ფორმალურ გარემოში ძალიან რთული ადამიანის გაცნობა შეიძლება. სამი წელი სწავლობდით ან მუშაობდით ერთად, მაგრამ გაიცნო ლაშქრობაში 2-3 დღიან ღამისთვის დროს. როდესაც რამე ექსტრემალურ სიტუაციაში ჩავარდებით ან თავგადასავლები მუდმივად არის ხოლმე. აი მე ბავშვობაშიც ძალიან ხშირად შემივსია სახალისო ტესტები, რომ მიდიოდე უდაბნოში ან უკაცრიელ კუნძულზე, რას წაიღებდი? აი რომ მოვდიოდე ახლა ლაშქრობაში, რა არის ის აუცილებელი ნივთები, რაც თან აუცილებლად უნდა მქონდეს? ხაჭაპური. პირველ რიგში უნდა გქონდეთ ფეხსაცმელი. ყველაზე მნიშვნელოვანია ლაშქრობაში კარგი ფეხსაცმელი, იმიტომ რომ ფეხი არ დაგიზიანდეთ, იმიტომ რომ არ დაგისვლდეთ და ასე შემდეგ. მეორე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს არის ჩანთა, იმიტომ რომ ჩანთაში ბევრი რაღაცის ჩადება მოგიწევთ და არანაირად არ უნდა იყოს შეზღუდული ადგილის მხრივ, ამიტომ ძირითადად ვცდილობთ რომ გოგონებმა მაგალითად 65 ლიტრიანი ჩანთები ვატაროთ, მოცულობით ვამბობ. შემდეგ აუცილებელია საძილე ტომარა. საძილე ტომარაც კატეგორიების მიხედვით არის დაყოფილი, გააჩნია როდის მიდიხართ, ანუ მაგალითად ზაფხულის განსხვავებულია, ზამთრის კიდევ რა თქმა უნდა შესაბამისად უფრო თბილია და ალპინიადისთვის ახლა საერთოდ განსხვავებულია, ეს ჩვენ არ გვჭირდება. ასევე გვჭირდება პარალონი, რაზეც დავიძინებთ, რასაც ვაფენთ კარავში შიგნით და თავისთავად კარავი. შემდეგ უკვე პატარა რაღაცები, მაგალითად ჭიქა, კოუზი ჩანგალი და ასე შემდეგ.
გასაგებია. და მე მინდა გაიხსენოთ თუ შეიძლება თქვენი პირველი ლაშქრობა. მე ვიცი რომ ვაჟას განსაკუთრებული მოგონება აქვს ამ მხრივ. არ ვიცი საიდან გაქვს ეს ინფორმაცია, მაგრამ კი, პირველად როცა წავედი ალპინიადაზე, თესევს ალპინიადა იყო ერთკვირიანი და თითქმის აღჭურვილობა საერთოდ არ მქონდა, ან რაც მქონდა, მქონდა ნათხოვარი, მაგრამ ამ ერთკვირაში მოხდა ის, რომ მე ლაშქრობა უბრალოდ შემიყვარდა და მივხვდი, რომ ეს სფერო იყო, რომელიც არაჩვეულებრივად ახდენა ჩემ დასვენებას, გართობას, მეგობრების შეძენას და ასე შემდეგ. ანუ ბევრი რამე ვიპოვე ამ სფეროში. გასაგებია. თქვენი სალომე? ჩემი პირველი გასვლა იყო ბირთვიში, ეს იყო ორდღიანი ლაშქრობა. ყველაფრით მობილიზებული ვიყავი, წინასწარ გაგვაფრთხილოს, კარგი ინსტრუქტორებიც ყავდა, ძალიან კმაყოფილი დავბრუნდი. მეც ასე ვთქვათ, მოვიწამლე ამ ლაშქრობით და ამის შემდეგ სულ მქონდა მოთხოვნილება, რომ გავსულიყავი. რა თქმა უნდა, გადაწვირთული გრაფიკის გამო ვერ ვახერხებ, ძალიან ხშირად სიარულს, მაგრამ თვეში ერთხელ მაინც ვცდილობ, რომ გავიდე ქალაქიდან და ეს იმდენ დადებით ენერგიას მაძლევს, რომ შემიძლია თვეების მანძილზე ენერგიულად ვიყო და მთელი ენერგიით მივხედა უკვე საქმეს. რა ცვლის აი ამ ლაშქრობებში მონაწილეობა თქვენ? შედადებითი ენერგიას რომ იღებთ გასაგებია, მაგრამ კიდევ აი დამატებითი მხარებია. მე მაგალითად მიხედავთ იმისა, რომ ძალიან მიყვარს ბუნებაშიც გასვლა, რაღაცა შთაბეჭდილებების მიღება, გულწრფელად გითხრათ, ძალიან მეზარება ეს რამდენიმე დღით, ასე ხეტიალი. მაგრამ აი რა შეიძლება უთხრათ ჩემნაირ ადამიანს, რატომ უნდა წამოვიდე ლაშქროთ? ცხოვრების სტილი იცვლება მთლიანად. როდესაც იწყებთ აქტიურ ცხოვრების რითმს, ეს მხოლოდ ფიზიკურ მონაცემზე კი არ აისახება, აისახება სულიერზე. როდესაც მთლიანად ახდენთ განტვირთვას, შემდეგ უკვე ნაკლებად დაძაბული ხარ სამუშაო საათებშიც, ასევე სწავლის მხრივ ჩვენ პარალელურად ვსწავლობთ კიდეც და ძალიან რთულია ორი რამის შეთავსება ერთმანეთთან და ალბათ ეს რო არ მქონდეს ლაშქრობა, გადავიწებოდი, ასე ვთქვათ. და ბედნიერი ვარ, რომ ეს სფერო აღმოვაჩინე. კომპიუტერთან სახლში ჯდომას ნამდვილად ჯობია, რომ გახვიდეთ ბუნებაში, დაუახლოვდეთ მეგობრებს, გაიცნოთ ახალი ადამიანები. ძალიან ბევრი ადამიანი შევიცნიეთ ლაშქრობაში და ძალიან ბევრი სხვადასხვანაირი ადამიანი გავიცანით და უფრო მეტ ხალხთან შევძელით კონტაქტში შესვლა და უფრო მეტ ადამიანს გავუგეთ. გასაგებია. რა პერიოდულობით ეწყობა ეს ლაშქრობები? იმიტომ რომ აი რადგანაც ლატვირთული გრაფიკი გვაქვს, სწავლის მხრივაც რომ არ შეგეშალოთ ხელი და თანგინდათ რომ შტაბისლებებიც მიიღოთ, როგორ ეთავსება ეს ყველაფერი, რას იხშირით? ძირითადად გასულ წელს მოწყობილი ლაშქრობები იყო კლუბის წევრებისათვის, რომ აგვიმაღლებინა კვალიფიკაცია. ანუ მათ მოუწევთ უკვე ინსტრუქტორებად, გარკვეული დროის შემდეგ ინსტრუქტორებად მოუწევთ ყოფნა, ანუ მათ პასუხი, ისინი იქნებიან სტუდენტების უსაფრთხოებაზე პასუხისმგებლები. დაახლოებით წელიწადში 5-6 გასვლა გქონდა, თუმცა გეგმავთ, რომ ამ წლიდან გავააქტიუროთ და ჩავრთოთ სხვა სტუდენტები, მოვიწევთ სხვა ფაკულტეტებზე, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი გვყავს სტუდენტი და შესაბამისად ბევრი იქნებიან ლაშქრობის მოყვარულებიც. უბრალოდ ყველაფერი გვაქვს იმისთვის, რომ შევქმნათ იდეალური კლუბი, ადამიანური რესურსი, აღჭურვილობაც სად მოაგვარებთ. ერთადერთი რაც გვჭირდება, ეს არის ადამიანური რესურსების სწორად წარმართვა. და მე მჯერა, რა ვიცი, სამუშაოც შეერა, რომ შეგვიძლია რომ ყველაზე ძლიერი კლუბი შევქმნათ თესავში. კი ბატონო, და უახლოეს მომავალში აღნიშნეთ, მე მგონი ხო, გუდარახში მიბრძანდებით, მაგრამ თუ არის ისეთი ადგილი, რომელსაც ძალიან გინდათ მოხვედრა, მაგრამ გარკვეულ სირთულეებთან არის დაკავშირებული, გადაადგილების თვალსაზრისით? დიახ, ჩვენ გვინდოდა, ბევრგან გვინდა წასვლა დასავლეთ საქართველოში, გვინდა ძირითადად რაჭაში. რაჭაში ჰქონდა სამდღიანი გასვლა, ოღონდ არაოფიციალური, მთლიანი კლუბის შემადგენლობა არ ყავდა წაყვანილი, მაგრამ მაინც მოვახერხეთ. ნიკორწმინდაში ვიყავით, ასევე თუ იცით საყინულე რაჭაში. საოცარი ადგილია. სანამ საყინულაში ჩახვალთ, მანამდე შეიძლება იყოს 25-26 ტემპერატურა და იქ უკვე თითქმის 0 გრადუსამდე ეცემა ტემპერატურა, რაღაც 15 მეტრში, არც კი, საოცარი შეგრძნება. მან დიდი სიამოვნებით წავიყვანდი ჩვენს კლუბს ზაფხულში. ძალიან საინტერესოა. აი თქვენ აღნიშნეთ, რომ გნებავთ, რომ თესოუს მოლაშქრეთა კლუბი იყოს ერთ-ერთი ძლიერი. საინტერესოა, სხვა უნივერსიტეტებს თუ აქვთ ასეთი კლუბები და რადგანაც უნივერსიტეტები თანამშრომლობენ და მეგობრობენ ერთმანეთთან, ამ ასეთი კლუბების დაახლოება თუ არის შესაძლებელი რომ მოხდეს და რაღაცა ერთობლივად მასშტაბური აი ახალგაზრდები წავიდნენ რომელიმე საქართველოს კუთხის დასალაშქრად და რაც თავია გასაცნობად.
დიახ, ბევრ უნივერსიტეტს აქვს ძლიერი კლუბი. ერთ-ერთი მაგალითად არის თავისუფალი უნივერსიტეტის კლუბი, რომლებიც აქტიურად, საკმაოდ აქტიურად არიან ამ პროცესში ჩართული. ჩვენ კომბინირებულ გასულებსაც ვაკეთებთ, მაგალითად ახლა ჩვენთან ერთად მოდის კლუბი Orange Airs, ესე ქვია, რომელიც დაგვეხმარება სხვადასხვა ტექნიკურ საკითხში. ჩვენ ამჟამად არ ყავს იმდენი ინსტრუქტორი, რომ ყოველი 6 ადამიანი ან 5 ადამიანი ჩავაბაროთ მას, ამიტომ ასეთ შემთხვევაში შეგვიძლია დავიხმაროთ სხვა კლუბები. ამ გასვლას მეგობრული სახე აქვს და ძალიან ბევრი კარგის მომტანია, ასე ვთქვათ. კარგი. ამ გამაზე რა ქვია, გაცნობაზე სულ ამ ბოლოდროს რაღაცა სურუსული ლექსები მახსენდება და ნეტა პუტინ მახوار მომისყიდა. ვისოცკის სიმღერა მახსენდება, პარნია გორი ტინი რისკნი, не бросай одного его, пусть он всяски в одной с тобой там поймёшь, кто такой. კი ბატონო, და მსმენელმა დაგვირეკა ეთერს მიღმა, რომ მოსაც ასეთი შეკითხვა აქვს, რა ჯდება ასეთი გასვლებიო და ახლობებითო და ვინ გაფინანსებთ? არავინ არ გაფინანსებს, თვით დაფინანსებადია და ჩვენ მინიმალურ ცდილობთ, რომ რაც შეიძლება ნაკლები დაგვეხარჯოს, იმიტომ რომ სტუდენტები ვართ და შესაბამისად ვიცით, რომ სტუდენტებს ხა არ აქვს იმ ხელა შემოსავალი, რომ რაღაც დიდი თანხები გადაიხადონ ლაშქრობაში. 20 ლარი იქნება მაგალითად ჩვენს გასვლაზე საწყისი თანხა, რომელშიც შევა როგორც მგზავრობა, ასევე ინსტრუქტორის მომსახურება და თუ არ აქვს მაგალითად სტუდენტს აღჭურვილობა უნდა იქირაოს. გასაქირავებელი პუნქტები არის თბილისში ბევრგან და აი მაგალითად მაგას კიდევ თავის ფასები აქვს. პარალონის ქირაობა არის დაახლოებით საშუალოდ 2 ლარი, საძილეტომრის 5 ლარი და კარვის 4 ლარი ერთ ადამიანზე, ასე. და ყובასთან დაკავშირებით გამიჩნდა ასეთი კითხვა, ბუნებრივი ხათან ადგილზე არ ნადირობთ. როგორი ტიპის საკვები უნდა წაიღოს ადამიანმა სალაშქროდ? სალაშქროდ ამას წინასწარ უწევთ ჩვენ სტუდენტებს, რა უნდა წამოიღონ. ძალიან კარგია სნიკერსი, ვაშლი, ასევე კარგია კიტრი, კარტოფილი, მოხარშული კვერცხი. შეიძლება ზეხვიც წამოიღოს, მაგრამ ამას ცოტა ისეთი რთული ის უნდა შერჩევა. პური რა თქმა უნდა, კეჩუპი, მაიონეზი, რომ შემდეგ იქ შეეძლოს რაღაც ბუტერბროდის გაკეთება. ყოველას ჩამოწერილი გვაქვს, ანუ რა უნდა წამოიღოთ, შემდეგ იქ საღამოს ყოველას მოაქვს თავისი საკვები, ვანაწილებთ 3 ნაწილად. და შემდეგ ჩვეულებრივ მივირცენ. მაგის პრობლემა არ ქონი. კიდე რა. ანუ ადგილზე დამზადება რაიმის არ გიწევთ. მოკლედ საჭმელი მიგაქვთ. ადგილზე თუ ამზადებთ, მაგალითად სტრაფი მომზადების სუპები რომ მიყიდება, ისიც მიგვაქვს ხოლმე, მაგრამ ძირითადად უფრო ჯანსაღ საკვებს ვანიჭებთ უპირატესობას. რაღაცას ამბობდით, ვაჟა? ანუ ძირითადი კრიტერიუმი რაც არის საკვების შერჩევისას, მაღალკალორიული უნდა იყოს და არა მალფუჭებადი. აჰა. რო ეს ენერგეტიკა. სასრულია მშრალი, რო არა ჩანთა არ დავასრულოთ. აი ჩვენი პროდიუსერი ამბობს, რომ ჩურჩხელაც არისო, ძალიან კარგი. ჩვენაზე მაგარი საგზალი არ არის. ნამდვილად. კარგი, ჩვენი საეთერო დრო სამწუხაროდ იწურება. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ მობრძანებისთვის და წარმატება, იმიტომ რომ ნამდვილად კარგი საქმეა ეს და რაც უფრო მეტი ახალგაზრდა შემოგიერთება და დაათვალიერებთ საქართველოს სულ ცოტა სხვა ფიზიკურ აქტივობაზე, რომ არაფერი ვთქვათ, რა თქმა უნდა ძალიან კარგი იქნება. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მოლაშქრეთა კლუბის დამფუძნებლები სალომე კობახიძე და ვაჟა კუდუხაშვილი იყვნენ ჩვენთან გადაცემაში სტუმრად. გემშვიდობებით საუკეთესო სრულ და მე მიმაქვს რომ კიდე გვეწოვით. კარგი ამბები და ხუნძღულები. გემშვიდობებით. სულ გეკითხულობ, აი რა ხდება, მე სანადიროთ რომ დავდივარ, დგები დილის 4 საათზე როგორც წესი. და დილის 4 საათზე რომ მივდივარ, ნუ როგორც წესი უკან გზაზე მანქანაში ვხდებით სადღაც საღამოს 6 საათზე. და რო ჩავჯდები მანქანაში, მე რა მახსენდება რომ ყავს ორი შვილი. იქამდე აბსოლუტურად გათიშული ვარ საერთოდ ამ ქვეყნიდან. აი არ არსებობ იმის გარდა საერთოდ და მე უხერხო მდგომარეობაში რომ არ მოვიკითხე როგორ არის, მე იწება ეს ყველაფერი. კი, ალბათ ლაშქრობის დროსაც ასეთი ემოციები გექნება ადამიანს. კარგი, დავემშვიდობოთ მსმენელს ცოტა ხნით და მომდევნო საათში უკვე დაგიბრუნდებით ანიმაციურ პროექტთან დაკავშირებით სასაუბროთ.